კიდევ ერთხელ. თელავი მუსიკის საერთაშორისო ფესტივალს უმასპინძლებს. სპეციალურად გერმანიიდან ფესტივალის დამაარსებელი ელისო ვირსელაძე ჩამოვა. სტუმრად ელოდებიან მსოფლიოში ცნობილ ქართველ თუ უცხოელ მუსიკოსებს. თერაულის ფარგლებში დაგეგმილია 7 კონცერტი, გაიმართება მასტერკლასები დამწყები მუსიკოსებისთვის. თელავის სახელმწიფო დრამატულ თეატრში ფესტივალი სტარტს 12 ოქტომბერს აიღებს. მუსიკალური საღამოების სერია კი 20 ოქტომბერს გალა-კონცერტით საზეიმოდ დაიხურება. ფესტივალის დეტალებზე უფრო ვრცლად დღევანდელ პრესკონფერენციაზე ისაუბრებენ, რომელიც კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში პირველ საათზეა დაგეგმილი. ქალბატონი ელისო ჩამოდის, მონაწილეობს, ძალიან ბევრ კონცერტში უკრავს, ამითი ძალიან ახარებს ხოლმე ყოველთვის მსმენელს, ქართველ მსმენელს და მასთან ერთად ჩამოდიან ძალიან მნიშვნელოვანი სოლისტები. ძალიან დატვირთული და მრავალფეროვანი პროგრამა იქნება წელს ფესტივალზე იქნება როგორც სიმფონიური ორკესტრის მონაწილეობით კონცერტები შესრულდება, ასევე შესრულდება საოპერო მუსიკა.